Este bilo pogled mi bo vedelo. Ekonomikuri zrdis tema. Maksimalurat, asa vtkvat, gano vihirot iz Sakartvelos, Hrcegovic, Čeliči. Da, David Stotik, daro, principši, zogadat, ekonomikuri zrda, principši, budvivat, izoveba, erti, ekonomit, rovca, principši, kia. GDP, ან GNP, ხო, ანუ ეს არის ტრიანი შიდა პროდუქტი ან ტრიანი ნაციონალური პროდუქტი. ავიღეთ უბრალოდ, რადგან ძალიან მიღებულია ეს GDP და უბრალოდ მინდოდა გამეანალიზებინა, გამეანალიზებინა ყველას ერთად, რა მიღწევები გვაქვს, რა არა გვაქვს მიღწევები, რა ზრდა ჰქონდა ჩვენ. და ძალიან ტრადიციულად, თუ კიდევ განვიხილავთ იმ ასპექტიდან, სადაც ვინ ვარ დღეს აქ შეკრებილები და რა ასპექტით იხილებოდა ყოველთვის, ასე ვთქვათ, ზრდა ეკონომიკური, ეკონომიკური ზრდა საქართველოში მუდმივად დაკავშირებული იყო, ასე ვთქვათ, მხოლოდ ან მხოლოდ 2004 და შემდეგთან, ხო, ესეა, ხო, ანუ სულ ამაზეა საუბარი, რომ ზრდა საქართველოში დაიწყო 2004 წლის შემდეგ და რაღაცა განსაკუთრებული ზრდა ჰქონდა. ამას ვესტერბილო, ასე ვთქვათ, ციფრებით და გრაფიკებით ძალიან მოგლეთ, ასე ვთქვათ, დავადასტუროთ ან უარყოთ, ეს თუ არის ასე. თქვენც დაინახავთ, რეალურად ეს არის ის, რითაც, ასე ვთქვათ, ყველაზე ხშირად იზომება. ხო, აი ესე იზომებოდა, ეს არის, ვთქვათ, ნომინალურ დოლარებში, და ზოგადად რომ არის გაურკვევლობა და მაქსიმალურად რომ გეცადოთ რომ 1 სულზე გადაანგარიშებით მომს ეს ციფრები აღებული, იმიტომ რომ თქვა ყველაზე კარგად ასახავს ჩვენ რეალურ მდგომარეობას, მე ვისაუბრებ რამდენად ზოგადად ასახავს. ანუ დაახლოებით 2000 დოლარიდან 1 სულ მოსახლეზე 2004 წელს ასე ვთქვა დაიწყო საქართველოს შენება და სადღაც ამდენ 4000 დოლარამდე 2016 წლისთვის. თუმცა რეალურად ძალიან ხშირად, ძალიან ბევრი ეკონომისტი უფრო უკეთესად, უფრო პრიანად თვლის, რომ გაზომილი იყოს სხივებით უნარიანობის და არა ნომინალურ დოლარებში, ანუ purchasing power parity-ს ეძახიან და ამიტომ ავიღეთ იგივე ციფრი. თუ შეხედავთ, პრინციპში დიდი სხვაობა, ასე ვთქვათ, გრაფიკში არ არის, ხო? წინასა და ამას შორის. ანუ რეალურად ძალიან გავს, ასე ვთქვათ, გრაფიკები ერთმანეთს, თუმცა ციფრები განსხვავდება. ანუ დაახლოებით სადღაც 4500 დოლარიდან მსხვილებლობით უნარიანობით გაიზარდა სადღაც 1000 დოლარამდე. ისევ ასე ვთქვათ, მსხვილებლობით უნარიანობით. ანუ რეალურად როცა ჩვენ საუბრობთ ზრდაზე 2004-2015 წლებში საქართველოს ზრდის, ასე ვთქვათ, ტემპი იყო 6.72%. რაც პრინციპში აღიარებულია ბევრი, ასე ვთქვათ, მეცნიერების მიერ, რა თქმა უნდა, ყველას მიერ არა, ბევრი მეცნიერების მიერ და განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, სულ მუდმივად რეკლამირება ხდებოდა, რომ ეს არის რაღაცა განსაკუთრებული ზრდა და ეს იყო რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა, რომელიც არ ყოფილა სხვა უპრეცედენტო იყო სხვა ქვეყნებთან შედარებით. თუმცა, როდესაც ჩვენ ყველანი ვუყურებთ, ვთქვათ, ეკონომიკურ ზრდას და ნებისმიერ რაიმე მოვლენას სწავლობთ, ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ ის მოვლენა მაქსიმალურად დინამიკაში გამოიყენოთ და არა მინიმალურ ფრაგმენტს შევხედოთ, ხო? ამიტომ თუ ჩვენ მე კარგად მახსოვს მაქსიმალურად მოვიწიე, თქვათ, რამდენად შესაძლებელი რაც იყო, თქვათ, საიდან იყო შესაძლებელი ჩვენი ეკონომიკური ზრდის დათვლა. და აღმოჩნდა, რომ 1990 წლიდან ზოგიერთ ამის წელს, ასე ვთქვათ, ტრეიდინგ ეკონომიში ეს მონაცემები მოპოვებული. აღმოჩნდა, რომ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ 1990 წელს შევეტარებით და 1990 წელს ასევე მსხვილობით უნარიანობას აღმოჩნდა, რომ ჩვენ ბოდიში შესაჩვეულებული, რო სადღაც 3500 დოლარი იყო და ეხლა ვარ 4000, ანუ სულაც არ არის განსაკუთრებული. თუ შევადარებ სპირალობით უნარიანობა,
საფუჭში ხო 8000 დოლარის ეკვივალენტი იყო ერთადერთ სულ ამოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი საქართველოში 1990 წელს. მერე არის ძალიან დიდი ვარდნა და მერე არის თქვა თითქმის 9000 ცოტა გადაცილებული, ხო? ის ძველი ძალიან კარგია. მე რომო დამაინტერესა და დავაპირდი. ეს ასე თქვა გრაფიკი მხოლოდ საქართველოსთვის იყო ასეთი ზრდა და ამახასიათებელი ასეთი გრაფიკები. იქნება თქვა საბჭოთა კავშირის ქვეყნებთან შედარებით უკეთესად ვიზდებოდი თუ არის და შევადარეთ სხვა ქვეყნებს. ასევე 90 წლიდან. აი ეს არის ის, რასაც ხშირად იხელებდა მაგალითად IMF-ი. რო აი საქართველოს უზემოთ არის, მაგრამ შეხედეთ ვის ადარებენ, ხო? საქართველო, სომხეთი, უკრაინა, უზბეკეთი, მოლდოვა, ყირგიზეთი. ცოტა ასე ვთქვათ, ეშმაკური რაღაცა მომენტი არის და ჯო საქართველოს ერთად ჯორჯიას ლაზემოთ არის და გადასარევეა ყველაფერი, მაგრამ შევხედოთ აზერბაიჯანს. ხო? რაღაც გრაფიკი ხო გაქვს იმასაც ჩვენ გქონდა, ხო? თუმცა დაახლოებით იქიდანვე დაიწყეს 1990 წელს, მათაც ასევე გქონდა ჩაოდნა, მაგრამ შეხედეთ სადარემ ის უნდა თქვა 16000 დოლარზე ალაპარაკი. ანუ თითქმის ორჯერ მეტი ვიდრე საქართველოს. შევხედოთ სომხეთს. სომხეთის გრაფიკი საინტერესოა რა თვალსაზრისით. უღონ ჩავარდა ხო არ ისე დიდი? ხო? ზრდის რაღაცა გრაფიკი პრინციპში ცოტათი გავს იმასაც ჩვენ დავხვდით. თუმცა, უღურეთ თუ თქვათ, სპინდოლობით უნარიანობით სომხეთი ბევრად უფრო ღარიბი იყო ერთსულ მოსახლეზე 1990 წელს, ანუ მათ იმასთან შედარებით რაც მაშინ იყვნენ, გაიზარდა და 3800 აშშ დოლარიდან გახდა დაახლოებით 8000 დოლარამდე, 8000 დოლარზე ცოტა მეტი. ანუ აი ამ სულში შეიძლება ჩვენ ჩავაღრიშებდეთ. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ გრაფიკებს ასე ვთქვათ, ერთმანეთს თუ დავადებთ, ხო, ციფრებს აღარ მიაქციოთ ყურადღება იმ დროზე, სკალირებულია მაგრამ კარგად ჩანს, ხო? რომ რაიმე, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ზრდა საქართველოს შემთხვევაში არ შეიმჩნევა, აი აზერბაიჯანთან შედარებით. ხო, ძალიან გავს გრაფიკი. უბრალოდ აზერბაიჯანი ნაკლებად ჩამოვარდა, რაღაც მომენტში ბევრად უფრო სწრაფად გაიზარდა ვიდრე ჩვენ და მეორე ასე ვთქვათ, პლატო მოხდა თემა გარკვეული ასასვლაც და შეცივით. თუმცა თუ შევადარეთ ასევე სოფტეს აკაც საქართველოს სომხეთი ასე ვთქვათ, რაღაცა პერიოდამდე ზრდაში არ ჩამოჩებოდა და შეიძლება რაღაცა მომენტებში გვისწრებდა კიდევაც. თუმცა ასე ვთქვათ, მათი იგივე დაგვიდეთ, ანუ ჩამოვარდა საქართველოს განსაკუთრებულად თავს. მე რა მაინტერესა, უბრალოდ აღარასოდეს არ მიმიქცია ყურადღება, სადღაც იქით რომ გადავსულიყავ და მოსადავად დავსულიყავ შეესწავლა და ერთ ქვეყანა ამიჩე უცნაურ, ხო? ჩვენ ყველას გვიგებია, რომ დაქცეულია ეს ქვეყანა, აღარაფერი აღარ აქვს, შევრები გვიგებიანაც საბჭოთა კავშირმა შეუწყვიტა დაფინანსება და მსოფლიო ბანკის მონაცემებით ჩვენ ხო არ არის, ანუ ხო, მათი მონაცემებია და აღმოჩნდა, რომ რაღაცა პოსტსაბჭოთა ქვეყნებს და პოსტკომუნისტურ ქვეყნებს გავსი რაღაცა, ასე ვთქვათ, რაღაცა გრაფიკები აქვს. თუმცა დააგვირდით, ასე ვთქვა, საიდან დაიწყო და რამდენად, ასე ვთქვათ, სპინდოლობით უნარიანობით კუბა ჩვენზე წინ არის. ხო? შეიძლება ასეთი რაღაცა პარადოქსულია ხოლმე, მაგრამ თუ დააკვირდებით ისევ გრაფიკს, კუბის რაღაცა 2004, აი როგორც ჩვენ თავს უყვარდა, დააკვირდით, სადაც 2004, 2008 წლებში კუბა ბევრად უფრო ჩვენზე დაბალანსდებოდა, ხო? თუმცა ამას ასე ვთქვათ, კუბისთვის არის ეკონომიკური კრიზის სახელი არ მიუჭებია, ხო? თუ შევხედავთ, აი ისევ დასკალირებულ გრაფიკებს, ხო? აღმოჩნდება, რომ ჩვენ ბევრად უფრო დაბლა ჩავარდით და არანაირად უფრო სწრაფად აღვიზრდებოდით ვიდრე კუბა. ხო, აბა მაშინ, ასე ვთქვა, რა არის ან რომელიმე ქვეყანა არის ისეთი, რომელიც განსხვავდებოდა ჩვენგან? ან სხვა ქვეყნებში რა ხდებოდა პოსტკომუნისტურში? აი ინდოეთი. ეს არის ინდოეთის მაგალითი, რომელიც
Ара, посткомунистури да гадаведи тоа, да, тоа е кинема од тоа. Посткомунистури тоа е од Галсија. Им дојде тоа е Гал своја пут. Тоа бе во некој еден назив тоа. Друго се за хестеди гро, рава за Гал го узима, тоа ме креди се бија комда тоа, издеводе чија му не бија. Ано, че не била, да, ај ведаре би ган саку треба кој не, со номер тоа се за тоа, а ром арми фикрот има за тоа, ром залија чамоче би тутца. Индуелви сасуда, би чуе не псон, зале, рио тресац, скимрело би тру на региона, би чуе се на региона, би се зрукват, е от сурно моса влезе. Магра, која за са интересови са, рамде нимец, хрили, омлет, са се откват, а се ве, саджаро, да, информации твой пове, ано че много ли гадце ципри, а рари са нямам соприо банкис. Цвита, соприо банкис, во на цена битхо, да, Ყველაზე საინტერესო არის ის, რომ 1992-2015 წლებში ზრდას თუ შევხედავთ მაქსიმალური მონაცემები რაც არის, აღმოჩნდა, რომ საქართველოს აქვს სულ 0.48% ზრდა აი ამ დროის განმავლობაში. მაშინ, როდესაც აზერბაიჯანს აქვს 2.73% საშუალოდ ყოველწლიურად, სომხეთს 3.18, კუბას 1.73 და ამ დროს მსოფლიო საშუალო ამ დროის განმავლობაში 4.55% გაიზარდა. კარგი 90 წელი გამოვაგო და შევხედოთ რამდენად განსაკუთრებულად კარგად ვართ იმ ყველაზე ასე ვთქვათ ლამას პერიოდში, რომელ ლამას პერიოდსაც ასე ვთქვათ ჩვენ წარმატებულს ვეძახით, ხო? აღმოჩნდება, რომ საქართველო გაიზარდა 6.75-ით, რაც საკმაოდ კარგი შედეგია ნამდვილად, მაგრამ აზერბაიჯანი გაზრდილა 9.06% ამ პერიოდში, ანუ აი გვაჯობეს, სომხეთი სულ ცოტათ ჩამოჩა 5.22, კუბა 4.56-ით და მსოფლიო 4.98-ით. ანუ პატარა, ასე ვთქვათ, უპირატესობა ამ რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში ჩვენ გქონდა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ ერთ ინდიკატორზე, რომელიც მიღებულია ეკონომიკურ ზრდისთვის, ხო? და ვსაუბრობთ ბევრ რამეზე კიდევ. ეხლა შევხედოთ ყველაზე ცუდ ციფრს, ხო? 1990 წელს საქართველოს GDP სპილოლობით, უნარიანობით, მსოფლიო საშუალოზე იყო 47% მეტი. სომხეთი იყო 49% მსოფლიო საშუალოზე. აზერბაიჯანი 47% მეტი იყო. 2015 წელს საქართველო არის 56% მსოფლიო საშუალო GDP-ს. ანუ ჩვენ ბევრ საშუალოზე ბევრად გავითარებული ქვეყნიდან ჩამოვედით. სომხეთი, ასე ვთქვათ, 51-ია, აზერბაიჯანი 103%. ანუ პრინციპში ძელვადი ამ პერსპექტივაში ჩვენ დიდი გამოვითარება არ ქონია. პირიქით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამყარო 1991 წლიდან მთლიანობაში განვითარდა ბევრად უფრო სწრაფად, ვიდრე ჩვენ. ამიტომ მარტო იმ პერსპექტივით შეხედვა, რომ 2005-ში ან 2015-მდე თქვა და 2 წელი განმავლობაში 8%-ით გავიზარდეთ, ეს არაფერს არ ნიშნავს. თანაც აქ ლაპარაკია იმ ციფრებზე, რომელიც სამწუხარო GDP როგორც საზომი, იმიტომ არის პრობლემა, რომ ძალიან გაერწოდებული ფლეთ, ანუ ერთმნიშვნელოვანია და თანაც როგორც ყველა ციფრს და სტატისტიკურ ციფრს უამრავი, ასე ვთქვათ, ბუღალტრული თამაშების საშუალება არის. ამიტომ არ არის ყოველთვის ზუსტი მაჩვენებელი. თუმცა ამ წუთისათვის უკეთესი რადგანაც არ არის, ვთქვათ, მიღებული იყო, ვთქვათ ესა. თუმცა აი ამ რაღაცაში, რატო მინდოდა რომ ეს ყველაფერი დაგვენაღა, იმიტომ რომ მე მაგალითად ვარ 56 წლის და მე ძალიან კარგად მახსოვს, ასე ვთქვათ, რა იყო და რა არ არის. ახლა ამ წუთში რა არის, ხო? ანუ ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ზრდა არ ყოფილა. იმიტომ რომ იმ ადამიანებს ახსოვთ რა იყო, ახალგაზრდების შემთხვევაში 95-ის შემდეგ დაბადებულებში შეიძლება მათ თქვათ ახსოვთ რაღაცას და საიდან სად. დანარჩენებისთვის ისაც ცნობილია რაც იყო და კიდევ გამომდინარე დიდ პროგრესს ვერ ხედავთ.
Тунца, ყველაზე საინტერესო არის ის თუ რა უნდა გავაკეთოთ. კიდევ. როცა თქვა ჩვენ საუბრობთ GDP-ზე, საუბრობთ იმაზე, რომ ეკონომიკური ზრდის ერთადერთი, ასე ვთქვა, მიღებული საზომია, ამავე დროს ბევრი ეკონომისტი ხაზს უსვამს, რომ ჯინის კოეფიციენტი, ანუ გადანაწილების, ანუ ასე ვთქვა, ტრილიონი შიდა პროდუქტის გადანაწილების კოეფიციენტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პრინციპში მიჩვენებს რამდენად თანაბრად გადანაწილდება ეს ქონება, ეს შემოსავალი თითოეულ ადამიანს. და აქ საქართველო მხოლოდ თავის დაუძინებელ ერთთან ერთად რუსეთთან ერთად არის ზემოთ ყველაზე. ზემოთ ნიშნავს უფრო, ასე ვთქვათ, ცუს. ანუ არც ერთ რესპუბლიკას არაბჯობრიობა. გარდა იმისა, რომ ასე ვთქვათ, არ გვაქვს განსაკუთრებული რაიმე მიღწევები ზოგადად, რასაც ვთქვი ეკონომიკურ ზრდაში, რაღაცა პატარა, ასე ვთქვათ, ეკონა ქონდა, რომელიც გავიზარდეთ, მაგრამ ჯერ სატრაბახო ბევრი არაფერი არ გვაქვს, სოფლიოს საშუალოს ჩამორჩებით ბევრად. ამავე დროს ეს ქონებაც, რომელიც ჩვენ გვაქვს და ეს შემოსავალიც, ანუ და ზრდა ეკონომიკური არ არის თანაბრად გადანაწილებული. და მთავარი რა არის, ჩვენი ზრდა, ჩვენ სად გვინდა რომ ვიყოთ, გვინდა თუ არა ვაღიაროთ ის, რომ თქვა, როდის ვიქნებით მდიდარი ქვეყანა? ან რა დრო დაგჭირდება რომ გავდიდეთ? შეიძლება რომ გავდიდეთ? ხო, ყველას გვაინტერესებს, ხო? უნდა რა, ყოველთვის პოლიტიკოსები, რომლებიც ასე ვთქვათ, მოდიან პარლამენტში, რომლებიც რაღაცას გვირდები, რომ ხვალ, ასე ვთქვათ, გავწინდება ივერია და გავდივდებით. ძალიან მარტივი დათვა გავაკეთებ. თუ ჩვენ დღევანდელი დღისათვის მიღებული ტემპით გავაგრძელებთ განვითარებას, და მსოფლიოც ასევე განვითარდება იმ ტემპით, თანაც ავიღე უკეთესი ვარიანტი, ხო? 2004-2015. 90 წელი არა. აღმოჩნდა, რომ ჩვენ დავეწევით მსოფლიოს, ასე ვთქვათ, საშუალო GDP-ს 35.5%-ში. ხო. კიდევ ერთი მომენტი, რომ კიდევ ერთი საინტერესო მომენტი არის, რომ რამდენ დაჭირდება საქართველოს თუ კუბა და საქართველო გაგრძელებენ ისეთივე ტემპით გავითარებას 42 წელი, რომ დაეწიოს კუბას, ხო? რატომ იყო ეს ყველაფერი საინტერესო? იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ეკონომიკური ზრდა. ბატონო, ეს GDP-ს შეეხება და მხოლოდ თუ GINI-ს? არა. ეს მხოლოდ GDP-ს, კი. GINI-ს მხოლოდ, ხო, აი მაგალითი თქვა, ისე სხვაფერად ეკონომიკური ზრდა რაღაცაში უნდა ისახებოდეს, ხო? ეს ეკონომიკური ზრდა რაღაცაში უნდა უსწრებს და აი როდეს არ ვიცი ჩემ მოვიპოვე. ეს არის პენსიები, ხო? სხვა ამერიკულ დოლარებში, ასეთი ქვეყანა არ არის დალხინილი მოხდის საბჭოთა კავშირის, მაგრამ თუ ჩვენ ეკონომიკური ზრდა გვაქვს და ეს ეკონომიკური ზრდა რაღაცნაირად ინკლუზიურია, მაშინ ამ ადგილზე არ უნდა ვიყოთ, ხო? ძალიან დავიღოთ, ხო? ყველაზე საინტერესო ეს ყველაფერი იმისთვის იყო, მთავარი კითხვები დავესვა, რომელ კითხვებზე ჩვენ გვაქვს გასაცემი პასუხი. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გავიზარდოთ? რამე უკეთესი საზომი ვიპოვოთ? თქვენ ალბათ ყველას გახსოვთ 2004 წელში სიღარიბე იმითი, რომ ასე ვთქვა, დათვის მექანიზმი შეცვალეს 45%-დან 32%-მდე ჩამოვიდა ერთ დღეში, ხო? დათვით, ხო? ანუ რამე სხვა გავზომოთ, რომელიც ჩვენ გვაწყობს, ხო? საქართველო შეიძლება იყოს, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ეკონომიკური რეფორმების ლიდერი და გეტყვიო, შენ ხარ მეორე ადგილზე მსოფლიოში ეკონომიკური თავისუფლებით, მერმერა, ხო? ზრდა რაშია ამაში? რამეში გადაგამოისახა? რამე უნდა გავზომოთ საერთოდ, თუ ყველაფერს თავი დავანებოთ?
ალბათ რაღაცა გამოზომოთ, ხო რაღაცა ჭირდება. და თუ ყველაზე მთავარი, შევცვალოთ ის თუ როგორ მუშაობს ეკონომიკა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ დღეს იმაზე რომ ტურიზმი იზრდება. ძალიან კარგია. ტურიზმი იზრდება. ძალიან სწრაფად. მაგრამ ეკონომიკა სხვანაირად უნდა მუშაობდეს და მზად იყოს ტურიზმის ეკონომიკისთვის, ხო? იმიტომ რომ ეს ტურიზმის ეკონომიკა დღეს რომელიც ძალიან სწრაფად იზრდება არ არის ინკლუზიური. რატომ? იმიტომ რომ ფუტუროა. ანუ სოფლის მეურნეობის პროდუქციის მიწოდება არ იზრდება იმ ტემპით. ანუ ჩვენ რეალურად ჩვენთან შემოსულ ტურისტს ვაჭრებთ თურქულ პორტოხალს და ირანულ კივის. ხო, ანუ რეალურად გამოდის ის, რომ ჩვენი ეკონომიკა არ ასე ვთქვა, ექსპორტის ხო, ხარჯზე კი არ იზრდება, იმპორტის ხარჯზე იზრდება. და კიდევ ერთი ცნობია, რომ 2012 წელს ძალიან საინტერესო სხვა დისკუსიები გაჩაღდა, მე ეს დისკუსიები საბოლოო ჯამში მოხვდა და ბოლო დროს რაღაც ამაზე აღარავინ აღარ საუბრობს. ეს იყო GDP პლუსის ცნება, როდესაც დაიწეს განსაკუთრებით ასე ვთქვა, ეს იყო ჩინეთში და ინდოეთში ამ ტიპის ეკონომიკებში პოპულარული, მაგრამ ასევე ეს დისკუსია მოხდა. რეალურად აქ ერთი საინტერესო ასე ვთქვა ამონარიდი არის ერთ-ერთი ესე ვთქვა წიგნიდან. ძალიან ძველია შედარებით, მაგრამ 1990-დან ესე ვთქვა 2008 წლამდე, ხო? ბრაზილიის ეკონომიკა აჩვენა 34%-იანი ზრდა. მაგრამ რის ხარჯზე? აღმოჩნდა, რომ თუ შევისწავლით, რომ როგორ განადგურდა ამ დროის განმავლობაში რესურსები, რაც ამ ქვეყანას ჰქონდა, ანუ მისი რესურსტევადობა რამდენი შემცირდა, აღმოჩნდა, რომ რეალურად რესურსტევადობა ამ ქვეყნის 56%-ი დაეცა. ანუ რეალურად რო გადავთვალოთ, სულ გამოვიდა აი ამ ასე ვთქვათ 90-დან 2008-მდე 18 წლის განმავლობაში საერთო ზრდა რეალური ბრაზილიას გამოდიოდა 3%. ანუ პრაქტიკულად არ გაზრდილა. ხო, ის ხარჯზე. ეს ხარჯზე იშლებოდი ჩვენი ამ 2004-2015 წლებში. იმაზე რო თქვათ, გაიყიდა ბევრი, ასე ვთქვათ, ევროპა ბუნებრივი რესურსი. რამე, ანუ ხდებით ამ რაღაცა საბოლოო ჯამში სურპლასი, რასაც ვქვია ჯამური ღირებულება ქვეყნის არ შეიცვალა უკეთესი პოზიციისაკენ. უმრავლეს შემთხვევაში ეგრეთ წოდებული FDI, რომელიც შემოდიოდა საქართველოში, შემოდიოდა რესურსების პრივატიზაციაში, არა ახალი ტექნოლოგიების დანერგვაში, არა ბევრი წარმოებების დანერგვაში, მიდიოდა იმიტომ, რომ რესურსები იყიდებოდა იაფად. ეს იყო უძრავი ქონება მიწები, რატომ? იმიტომ, რომ იყო ძალიან იაფი და ძალიან სწრაფად გაიყიდა, მაგრამ ძალიან სწრაფად დასრულდა. ანუ ამან შედეგი არ გამოიღო, რატომ? არ იმუშავა, არ ამუშავდა. დღეს ის ადამიანები, რომლებმაც $3 დილიდერ თქვა, 1 ჰექტარი მიწა, დღეს კიდევ იმას $30-$40 და იმას შეულოვნებ ფულს. ეკონომიკური აქტივობა საბოლოო ჯამში არ გამოიწვია. ანუ ბევრ შემთხვევაში პირობა არ იყო ისეთი ჩადებული, რომელიც ქვეყნის უზრუნდა ხელს. რა უნდა გამოზომოთ? ვაჭრობა? ვაჭრობის ბალანსი? კარგია, როდესაც შენი ქვეყნიდან ასე თქვა ვალუტა დადის არ. ხო? თუმცა ქვეყნებს, აი როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს, სხვა მექანიზმზე არ აქვს დასწრებული, თქვა, თითო ქვეყანა და დიდ ქვეყნებს გახსნილ ეკონომიკის აქვს საშუალება ქონდეს დეფიციტი, მაგრამ ეს დეფიციტი თავის სასიკეთო გამოიყენო. ჩვენი დონის ქვეყნებისთვის სავაჭრო დეფიციტის უარყოფითი სალდო არის საშინელება, ხო? როდის დაიწყო? თუ დააკვირდებით, რომ 2004 წელს ესე დაიწყო სწრაფი, ესე ვთქვა, ცირება და ძალიან დიდი დეფიციტი იყო. რასა? ამ ჩვენი ეკონომიკური ზრდა იმით მოხდა, რომ ჩვენ ამევა წარმოედგავა კეთა, მოხმარება გაიზარდა. ძალიან ხშირად რაღაცების, რომლებიც იქიდან შემოდიოდა.